საათაშორის თქვენი ტელეკომპანია ვახსენე და როდის მიმტკიცდება ხოლმე ეს თერწმენა რომ ისტორიის თონ ხარეს ვართ და მართლები ვართ და აბსოლუტურად სორი გეზი გვაქვს აღებული და რატომ მჯერა რომ თავიდან ბოლომდე პროპაგანდა გვიპირისპირდება აი ტელეკომპანია იმედი პატივიცემა ყველა თანამშრომელს არაფერი პიროვნული უბრალოდ თქვენი ინტერესი თქვენი ხელმძღვანელობის ანუ ქართული ოცნების ინტერესი ხომ უნდა იყოს თუ კი ისინი რასაც საუბრობენ და საუბრობთ და რა სარედაქციო პოლიტიკას გაქვთ ესეც თქვენი არჩევანია ხო ის არის სიმართლე ხომ უნდა იყოს თქვენი ინტერესი რომ მაგალითად ნაცომოძრობის თავმჯდომარე ნიკამელიან ელენე ხოშტარიან ზურა გიჩი ჯაფარიძიან სხვა თქვენ გადაცემის სტუმრები ვიყოთ პირდაპირ ეთერში და თქვენ შეგვიქნათ სერიოზული დისკომფორტი. მაგრამ არაფერი ვსგავსი, ბოლოს ტელეკომპანია იმედში, როდის ვიყავი სტუმრად მიწურა, მე ვფიქრობ, ეს იყო დაახლოებით 5 წლის წინ. ქალბატონი მახსოვს, თეონა გეგელია იყო, გადაცემის წამყვანი და ბატონი გურამი გვარი არ მახსოვს. 5 წლის წინ. ახლა გეკითხებით მარტივად, რიტორიკულად. თქვენ თუ მართლაც ფიქრობთ და გულისხმობთ, რომ ჩვენ ვემზადებით დესტაბილიზაციისთვის, ჩვენ ვემზადებით ქაოსისთვის, ჩვენ ვემზადებით არეულობისთვის და ამის მტკიცებულებები გაქვთ, ხომ ყველაზე მარტივია დამიძახოთ პირდაპირ ეთერში და თქვენი ტელეკომპანიის წამყვანმა ტელეჟურნალისტმა პირდაპირ ეთერში დამისვას ეს ძიმე კითხვები, მაგრამ რატომ არ მეძახით, იცით? იმიტომ რომ ამ კითხებზე პასუხები იცით. და არ გაწყობთ, რომ პირიქითა საქართველო, რომელიც თქვენ დაყავით ორ ნაწილად და არის აქითა და იქითა საქართველო, არ ჩადგეს მდგომარეობაში, სადაც სიმართლის მარცვლების შევა ოჯახებში. ამიტომ თქვენ კითხვას ასე ვუპასუხებდი და ვუპასუხე კიდევაც. თუ კი მე ვემზადები დესტაბილიზაციისთვის და არეულობისთვის და ქაოსისთვის, კი ბატონო, კითხვების დასვა შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში.